მომღერალმა ნოდარიკო ხუციშვილმა საავტორო ონლაინ გადაცემა სახლის სესიებით დაიწყო, რომლის ნახვასაც მაყურებელი ონლაინ პლატფორმაზე შეძლებს. უფრო ცლად გადაცემის შესახებ თავად ნოდარიკოსგან შევიტყვებთ, რომელსაც ახლა სტუდიაში ველოდებით. როგორც შეგვიპირდი ნოდარიკო, ღიღინით რა. Თოლის ფანდელე, თოლის ფანდელე, ბოთე ტრატრომ დაფარეთები. წავიდა. ყველგან რომ ჩერდები ჩვენს ხელის გულებზე, ასე მალე რატომ დნები? ფიფქებო, ფიფქებო, კათკათა ფიფქებო, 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 კათკათა ფიფქებო. სესია გამოგვივიდა და ისეთი დროა შეიძლება ახალწამდე ვერ გნახოთ და გაიარო სიმღერა ვიმე. იმოგზატებია პანდემიაში. გაი, სახლის სესიებზე გვაინტერესებს ევრი ინფორმაცია, საიდან გაჩნდა იდეა, რა ფორმატია და ასე შემდეგ. ყველაფერი. და რა გინდა ამით რო თქვა? შენ ხარ ჩემი სახლის სესიები. ნუ სახლის სესიები საიდან გასო? წინა ჩაკეტვაზე რო ჩაგკეტეს. ჩაგკეტეს რა, ეგრე იყო საჭირო. ჩავიკეტეთ მოკლედ რაღაც პატარ-პატარა ვიდეოებს უდებდით, რომ ვცდილობდით, რომ რაღაც მუსიკალურად არ გავჩერებულიყავი და მერე გამიშთა ეგეთი იდეა, რომ მთელი ცხოვრება ინდიაში, რასაც ვაკეთებ და დავდივართ ერთმანეთთან სტუმრად იქ ლაპარაკობთ, მერე მღერით, ხო? ინდიაში ეგ არის რა და ეხა გაჩნდა ეგეთი იდეა, რომ სხვადასხვა არტისტებთან მივდივართ სახლში. ხა. და როგორი რამეა, იცი რომ მე ხა წამყვანი არ ვარ, ანუ ეგ ფორმატი არ არის რა. სტუმრად ვარ თან მასპინძელი ვარ, თან სტუმარი, ანუ გადაცემის მასპინძელი, თან სტუმარი მასპინძელი. სტუმარი მასპინძელი. კადრები გადის თან. ეგა მეჩაიძეს თან იყავი ხო? მოკლედ ეგეთი ამბავია, რომ სხვადასხვა არტისტთან მივდივართ სახლში, ანუ არც კითხვები არ არის წინასწარ მომზადებული, არაფერი, უბრალოდ ვიწყებთ ლაპარაკს. რაღაცა გუნდი შევიკარით პატარა ჩვენი მეგობრების, რომელიც მეხმარებიან. ელი არის გონტი, რეჟისორი, გოგა არის ოპერატორი და რაღაც აჩიკო ხმაზე, მოკლედ ესე ასე შემდეგ და შევიკარით ესეთი პატარა გუნდი, რომელიც ეგეთ ამბავს წერთ, რომ ნებისმიერი ჟანრის თუ ნებისმიერი ასაკის არტისტთან სახლში მივდივართ, ვიწყებთ ლაპარაკს. აი რა თემაზე? მხოლოდ ამ სფეროზე თუ ზოგადად? როგორ წაი? თავისუფალი მარცხა, ხო, აი როგორც არ ვიცი, აი კახასთანაც ხშირად ყოფილიყო სახლში, მე შენ და გოგლიკას როგ იმღერია, მე იქ რო კამერა ყოფილიყო, რა ეგ იქნება? ხო, მაგრამ აი ცირა რა, აი კამერა რო ჩართულია უკვე ცოტა სხვა. ცოტა სხვა ის არის, მაგრამ იცი რა არის, ეგ მუღამი აქვს, წერი რა, აი სახლში რომ მიდიხარ ადამიანთან მაგალითად, ხო, სახლში რაღაცა ყველა უფრო თავისუფლად და კომფორტულად არის და ამიტომ აი ვიწყებთ ლაპარაკს, ნუ მე რა თქმა უნდა ის მონტაჟდება, მაგრამ ვიწყებთ ლაპარაკს ნებისმიერ თემაზე და მე არის საინტერესო, რომ აი შეიძლება სცენაზე ან სატელევიზიო სივრცეში არაზროს ეგ დუეტი ან კოლაბორაცია არ მომხდარიყო რა და რეპეტიციაც არ გვაქვს ამ პანდემიის გამო რა. ხო და არის იქ რომ აი შეიძლება მაგალითად წინა დღეს ჩამიგდოს თუ ვიღაცა, ვთქვათ ახლა ნიკას შემთხვევაში მაჩაიძის ახლა პირველი სტუმარი ნიკა არის. ნიკა არის პირველი სტუმარი, მე ვარ სტუმრად ნიკასთან პირველი და ჩვენ ნიკას ძალიან დიდი მადლობა რომ ეგეთი ადამიანია მართლა. ფანტასტიკური და მაგარი მუსიკოსი და აქ მე დავაანონსებთ რომ ხვალ ექნება ჩვენი სტუმარი ძალიან საინტერესო სიახლით და ვარა მაგარი. დაგვიტოვე მოკითხვა კარგი. ხო და ეგრე გამოვიდა რომ აი შეიძლება ნიკას შემთხვევაში სადაც ვთქვათ ლაივ დაკვრა არ არის ხა ნიკა ეგ კლავიშზე კი იჯდა მაგრამ რაღაცა ისეთი გამიქსული და ექონდა წინა დღეს შეიძლება ჩამიგდოს და არც ერთად არ ხვდებით და იქო ექსპერიმენტად ვღერით. ანუ რეალურად რასაც ვაკეთებდით ერთმანეთთან მართლა ეს სახში ისვას და ლაპარაკს და მერე სიმღერას, ეგ ვიფიქრე რომ რისკეთებაც მიყვარს, მაგრამ გადავიღებ და იქნებ რაღაცა საინტერესო იყოს. იმიტომ რომ ძალიან ისეთი არა უშუალო გამოდის და არ არის რაღაცა ხვალ რა გეგმები გაქვს და და ამისთვის ცალკე შეიქმნა, ხო? ნიკა როგორი მე უღლეა და ეგეთ კითხებს არ რა რა ხომ მიხვდი რა არ არის მაგრამ სადიქნა ხო ანუ იქნება ჩემს Facebook page-ს და პირად გვერდზეც და ჩემს YouTube არხზე ანუ ანუ შენ ინსპირაციაა ინტერნეტში ხო არ შექმნილა ცალკე არის ეს ცალკე რა ხო ეს
გადაიზრდება და მე რაგეთ ტელევიზიაში ის არის მუსიკალური პეიჯი რაც არის იმაზე ბარემ ნოდარიკო ნახე კახამ რა კარგი რაღაც თქვა გაიმეორე კახამ არ გისმენ გაიზრდება მაყურებელთა რაოდენობა მე ტელევიზიაშიც მოა ეს პროდუქტი შეემატება ამ გადაცემას და რამდენ წუთია ხო და იცი რა არის რომ თავიდან რაღაცა ესე ფიქრობდი რომ რაღაცა ძლიანობაში ჯამში მეთქი იქნება 10 წუთში ჩაუჯდე თქო რა მუსიკი ანა მაგრამ ხა ნიკასთან რომ დაუჯექით აღარ მინდოდა არ გამთავრება ლაპარაკი და ანუ არ ექნება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ესეთი ზუსტი დრო ანუ პირდაპირ ბუნებრივად რამდენი თუ 10 იქნება 10 თუ 20-ოც ხო დიალოგი რამხელაც იქნება იმ კუთხით და მე მუსიკა თავი პირობა არის ის რომ მუსიკალური ნომერი არის აუცილებლად მუსიკალური ნომერი არის აუცილებლად ხო თავიდან ვითომ მაგითი დაიწყო იდეა რომ ეს მუსიკალური და დებდით ამ სახლის წესებს ჩემ ბენთან ერთად მარტო მუსიკას და მე ვიფიქრე რომ ყველა ადამიანთან რაღაც ცალკე საინტერესოა დიალოგი და ამიტომ კვირაში ერთხელ დაიდება ხო შეერთხალ რა სიხშირე. ხა, კვირაში ერთხელ დაიდება. ეხა დღეს მაგალითად პირველ გადაცემას დავდებ შაბათია, მაგრამ საღამოს 9-ზე ვიფიქრეთ, რომ მაინც ხალხი წამიდის სახში. მაგრამ ეს გადაცემა არ იქნება შემოფარგლული მარტო ამ პერიოდში, იმედია მალე გაივლის ეს და ანუ პირიქით მე რო პრო გაგზავდება, ეხა რაღაც სირთულეებს უფრო ეჯახები, რომ ყველასთან ვერ მიდიხარ სახში. ხო, ზოგი იმდენად ხელობს, რომ შეიძლება რა თქმა უნდა, ხო, ნუ ჩვენ ზაან ისე ფრთხილად ავდივართ. რომ მივიდე ყველაფერს. საკუთარი გამოცდილები გქონდა. საკუთარი. აი მაგალითად საკუთარი უკან როა, იგიდან როა. მე შემოგიშვე. და ფანჯრიდან თუ ახალს აკოსთან თორე ისე. ხო და იდეაში იმიტომ არის საინტერესო, რომ ამოწურვადი არ არის რა, ჯერ იმიტომ რომ მე ანუ მარტო მუსიკოსთან შეიძლება არა ხა აი კახას პროფესიის ადამიანებთან ეს იმიტომ ძალიან ბევრი მღერის, მაგრამ არტისტი და შეიძლება იქ მიხვდა დიალოგის და ძალიან საინტერესო კოლაბორაცია იყოს რა, ამიტომ ძალიან დიდი გზა არის იმედია, ეხლა რაღაც სტარტაპივით არის, ასე ვთქვათ, რაღაც თოთა ჩვენი ძალებით რამოდენიმე კომპანია დაგვეხმარა და ძალიან დიდი მადლობა. იდეა კარგია, მიდგომა კარგია. ხო, ნამდვილი. ამბავი კარგია, ხო, ნამდვილი. მე როგორ აი ტექნიკურად ეხლა მეც დამწები ვარ მაგ ამბავში და რა თქმა უნდა უფრო გამიმართება, მაგრამ ისეთია რა, არაფერი შელამაზებული არ არის. ხო, რა, ზოგადად კადრები იყო და მშვენიერია. და თან ამ მუშაობის პროცესში კიდევ ახალ-ახალი იდეები ბადება. ხო, აი ხომ არ ფიქრობ კიდევ რა შეიძლება დაამატო, ან რა გინდა? რომ იყოს სამომავლოდ. ნიცი რა არის ხო ჯერჯერობით რა იდეაც არის, იმდენად მგონია რომ საინტერესოა და ფართო არის, რომ ჯერჯერობით აი ამას მინდა რომ კარგი ესა ტექნიკური ის ვიცი რა გამართულად რო იყოს გადმოცემული და დანარჩენი მე შეიძლება ბევრი კარი გაიხსნას ხო რა არის. ნიცი როგორ მოგწონს? ძალიან კარგი წამოწყება. უკვე გაინტერესებს. ხო და დღეს 900-ზე თუ ხან ჭირდება ეს დადებითი. ხო და ეგ არის რა პრინციპში ეხა შენ მართალი თქვი რომ კიდე იდეა იქიდან გამიშთა რომ ნუ როგორც არ უნდა ვივაპარაკოთ რაღაცა ძალიან დამძიმდა რა ჩემთვის პირადად ეხა კი ყველა საზე არის ნუ გარემოც და თვითონ რაღაცა ეს ნიუს ფიტში რომ შედიხარ მართლა რაღაცა სულ ისეთი ის არის და ამიტომ აქ რაღაცა უფრო მაინც დადებითისკენ მიდის და ბევრ პლანზე ხდება ცუდი და ისეთია რა აი კონცენტრირებასაც ვერ ახდენ ან რაღაცა ბრძოლის უნარსაც ხანდახან კარგავ მაგრამ ხო, არაფერი რა, ყველაფერი. არა, ეგეთ დროს მგონია რომ თითოეული იყო ეს გადაცემა. აი ასეთი რაღაც გჭირდება, რომ ცოტა ხნით რაღაცნაირად მოწყდე რა. შენთვის იმიტომ რომ თბილისი თვითონ ეს ქალაქი აი კონტრასტული რითიც არის რა, ურთიერთობა. მართლა ეგ არის იდეაში, მაგრამ ეგ კონტრასტული რაც არის, ჩემთვისაც მაგიტო არის საინტერესო, იმიტომ რომ აი ხო მიხვდი შეიძლება ნიკა მაჩაიძესთან დაიწყო, მე მიხვდი ქალბატონ ნანი ბრეგვაძესთან, მე მიხვდი რა ვიცი ჯანგოსთან, პატარა ანუ ბევრი საინტერესო მუსიკოსია და ეს კონტრასტი ბევრი და ეს კონტრასტი რაც აქვს ამ ქალაქს და თვითონ ამ დიალოგში რაც ჩანს და ყველა ვაპარაკოს იმაზე რომ ეხლა კაი კითხვა იყო რომ მარტო მუსიკაზე ხო ძირითადად მუსიკოსებს გადაცემაში რომ პადეჯებ ნუ იდეაში მუსიკაზე ან სიმღერაზე და იქ არ ვიცი შეიძლება ყველაფერზე ილაპარაკო და ამიტომ რაღაც საინტერესო კუთხით ხედავ ადამიანს ეს სესიები გველოდება როგორც ჩვენ მგონი რომ ძალიან საინტერესოა და ეს მაგხსენა ნამდვილად დროული და საჭირო იყო აი ზუსტად ამ რეალობაში კი ბატონო და დღეს 9:00-ზე საღამოს 9:00-ზე ნოდარიკოს ფან პეიჯი ასე ქვია ამ იმას ნოდარიკო ხუციშვილი და ჩემ პირად გვერდზეც გადავაზიარე და YouTube-ზეც დაიდეთ. ადვილად მიაგნებთ და აუცილებლად უნდა. მე მარტისკენ მარანში. მარტისკენ მარანში აუცილებლად. მე სატელევიზიო ბადეშიც ხედავ ამ პროექტს და ამ ამ რაღაცა გიმალოდა ჩვენ. ნოდარიკო წარმატებას გისურვებთ. მადლობა.